მეჩნია რომ ძალიან დიდი უბედურება არის მოსალოდნელი თუ ქვეყანაში დაუშვეს მარიხონის პლანტაციების მოშენება ანუ კულტივაცია სასაც ეძახიან და მეორე მისი რეალიზაცია გამორიცხულია რომ ამან არ გაჟონოს ასე როგორც იტყვენენ გვერდზე მარცხენა მხარეს ანუ გავიდეს მასიურად კერძო სექტორში ადამიანებში ახალგაზრდებში და თანდათანობით გახდნენ ნარკოტიკულ ნივთიერებებზე დამოკიდებულნი ჩვენი მომავალთაობა. მე პირადად ფიქრობას არის რაღაც საშნელი. და ყველანაირად შევეცადოთ, რომ არ დაუშვას ხალხმა ასეთი რამ. მე ძალიან მომეწონა ეკლესიის პოზიცია. და ისიც მიკრ საქამდე რატო ჩუნდა. ანუ ითმენდა და ითმენდა, მაგრამ ბოლო ხელში ამოუვიდა. ეს არის საზეზღრობა. ყოველად დაუშვებელი ამის. როგორ შეიძლება დაკანონება? კი ამბობენ რომ მარიხუანა არ არის ეს ძალიან ნარკოტიკული და არაფერს ის საშენებას და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ყველაფერი იწყება პატარიან და მე გადადის ისედაც არის ჩვენთან შემთხვევები ახალგაზრდებს შორის და ეგ არის საშენებელი. ისედაც ნადგურდებით, ფიზიკურად ნადგურდებით. და კიდე ეს მინდა. აი ჩემი პოზიცია ასეთია. ну уარყოფითი ახლა ყველასი ესე იქნება მე დარწმუნებული ვარ რაც მგონია რა ვიცი ეკლესიის პოზიცია ალბათ ცნობილია თქო ხო ეკლესია წინააღმდეგია მე ასე გავეგე გუშინ ვერ უყურე ტელევიზორს ეს ორი დღეა რაღაცა ისე და რა თქმა უნდა ეგრე იქნება და სწორიც არა მეც წინააღმდეგები ვთვლი რომ არ არის ნამდვილად კულტურა და მისი მოყვანა საქართველოში არ არის რეკომენდირებული. ჯერ ბევრი სხვა საქმე გასაკეთებელი. ანუ ეკლესიის პოზიცია საქართველოს. დიახ. მე რა გითხრათ ახლა არა ვარ მაგ საკითხში კომპეტენტური, მაგრამ ნუ როგორც მოქალაქე მე მგონი სისულელეა. ვიღაცას რაღაცა დაჭირდება. ალბათ ისევ იმათ ვინც ტენდერებს მოიგებენ და ვისთვისაც იქნება ახლა ეს ხელმისაწვდომი და რა თქმა უნდა ახლა ვერ ვერკვევი არ ვიცი ნუ პლანის დეკრიმინალიზაციაზე კი მაგ დადებითი სამართლიანად და ჯანსაღად ვერ მართავთ ქვეყანას კუიანურაც და რა გითხრათ ახლა. ამიტომ აქ კითხვის ნიშნები და ეს რომ ყველაფერი ისე გაკეთდეს, როგორც საჭიროა და წაადგეს ჩვენ ეკონომიკას, კი ბატონო, მაგრამ ქართველები ხო ყველაფერს ვაუკუღმართებთ და არ მგონია რომ რაღაცა ისე გაკეთდეს. არასწორია, ვინ? ხაბარ არის, ჯერაგდალამდენ ციხეში იჭერდნენ ხალხს, ახლა კიდე გაუშვეს რომ მიდიო რა. გამათნება არ არის რა ვიცი. თქვენ როგორ სწორი არის ეს? თუ ეთახმები თუ არა ეს მოდებსებს. როგორ მოხალ? ვეთახმები ეკლესიის პოზიციას. ბატონო